ხომალდის ხომები 19 აპრილს საინფორმაციო სამსახური განაგზობს პირდაპირეთად შემოშალოს თქვენ ყურებთ ახალს 3 საათზე სოსოგაციდან ერთად. ქართული ოცნების ლიდერების შეხვედრა დიპლომატებთან დასრულებულია მხარეებმა წინასაარჩევნო გარემოსა და ქართული ოცნების ირგვლივ ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებზე ისაუბრეს. ქართული ოცნების ლიდერის ბიძინა ივანიშვილის განცხადებით შეხვედრაზე დიპლომატებს მკვეთრ ფერებში უჩვენა ყველაფერი რაც ბოლო პერიოდში პერიოდის განმავლობაში კოალიციის გარშემო ხდება. თემას თამთასანიკიძე განაგზობს პირდაპირ ეთერში თამთა გისმენთ. დიპლომატებთან შეხვედრა უკვე დასრულებულია. საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაცია იმყოფებოდა დღეს ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში. იქ იყვნენ ბიძინა ივანიშვილი და კოალიციის სხვა ლიდერები. თავად ქართული ოცნების ლიდერმა ივანიშვილმა მიეწოდა დეტალური ინფორმაცია დელეგაციის წევრებს იმ ქმედებებთან დაკავშირებით, რომლებიც მისივე განმარტებით ხელისუფლებამ ამ შემთხვევაში კოალიციის მიმართ უკანონოდ განახორციელა. გარდა ამისა, როგორც ივანიშვილმა უკვე ჟურნალისტებთან საუბრისას ხაზი გაუსვა, მან სიტყვით გამოსვლის დროს კითხვაც დაუსვა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, თუ რატომ არ სვამენ ისინი კითხვებს და არ ახდენენ შესაბამის რეაგირებას იმ ქმედებებთან დაკავშირებით, რომლებიც ქართული ოცნების მისამართით ხორციელდება. მე მოც ფაქტენტებს უკეთებ უცხოელებს და უფრო მკვეთრ ფერებში ვაჩვენებ იმას, რაც ხდება მოსახლეობას არ მინდა რომ ისე დაძაბულად მიმართო, რამდენად და ჩვენი კოალიცია როგორც მოგეხსენებათ, ძალიან კარგად განვითარდა, ძალიან დიდია დღეს მზაობა ხალხში, ძალიან დიდია ნდობა, ძალიან კარგია განწყობა. ყველა ჯერა და მეც ჯერა რომ ჩვენ აუცილებლად მივხედავთ იმ უბადრუკი საძაგლობებისა, ესე შეიძლება უწოდოთ თავრობის ქცევებს დღეს ამდენ უკანონობისა და ძალადობისა, მივხედავთ ყველაფრის ამისა, მე მოსახლეობას კიდევ ერთჯერ მინდა შევახსენო რომ ჩვენ ძალიან მაგრათა ვართ და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ელჩებთან მე მქონდა კანონიერებაზე და იმ უკანონობებზე საუბარი და ძალიან დაძაბულად ვაჩვენე რომ რას ელოდებიან და რატომ ხმას არიღებენ, მაგრამ ამაზე თქვათ აქცენტებს ქართულ მედიაში მე არ მინდოდა გამეკეთებინა, იქ ბევრი ფაქტები მოყვევი ისეთი, რაც თქვენ კარგად იცით, იქ არაფერი საიდუმლო არ ყოფილა, უბრალოდ აქცენტები გავაკეთე განსხვავებული. ბუნებრივია ერთ-ერთი თემა, რომელზეც დღეს ივანიშვილმა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს მიაწოდა ინფორმაცია, ის იყო ის საარჩევნო ნომერიც, რომელმაც უკვე პოლიტიკური დატვირთვა შეიძინა გულისხმობს ცესკო-ს გადაწყვეტილებას, რომელმაც ქართულ ოცნებას 7 ნომრის გამოყოფაზე უარი ოფიციალურად უთხრა გუშინ და მას ბოლო ნომერი 51 ნომერი შესთავაზა. ივანიშვილი აცხადებს, რომ ეს არის აგონიაში მყოფი შეშინებული ხელისუფლების გადაწყვეტილება და მათი რეალური სახე და ბიძინა ივანიშვილმა დღეს ასევე ისაუბრა დეტალურად იმ ფინანსურ ზარალზე, რომელიც ცესკო-ს ამ გადაწყვეტილებამ კოალიციის მიაყენა. უკვე დაბეჭდილი არის მაისურების საარჩევნო ატრიბუტიკა, პლაკატები, ბროშურები და ამ ყველაფრის გადაყრა მოუწევთ ახლა კოალიციის წევრებს. ძალიან უჭირთ. ამით შეაფასეთ, მე ძალიან კარგი შეხვედრა მქონდა გუშინ ეუთოს საპარლამენტო ასამბლეასთან, მის გენერალურ დივანთან. და იქაც, როდესაც გვეკითხებოდნენ, აი საიდან გაქვს, ერთ-ერთი შეკითხვა იყო ის, რომ 2-3-ს აიღებთ და უფრო მეც. თქვენ შეხედეთ მათ ქმედებებს, მე უპასუხე. შეხედეთ როგორი შეშინებულნი არიან და როგორ ანგრევენ და არღვევენ კანონებს ირგვლივ და ყველაფერს. თუ გინდეს ნომერიც. იმდენად არიან აგონიაში, იმდენად შოკში არიან. ოღონდაც როგორმე ამით დაგვაზიანონ და ყველაფერს აკეთებენ. და რა თქმა უნდა სასაცილო იყო. კანონთან ამასაც არავითარი კავშირი არ აქვს. ძალიან მარტივია იქ განმარტებების გაკეთება და ძალიან მარტივად შეგიძლიათ გაერკვეთ, რომ აბსოლუტურად უკანონოდ გააკეთეს. ვერ მიიღებენ შედეგს. თავარი ესაა, რომ მათ არ აქვს სწორი სლები. ერთადერთი სწორი სლა მათი არის, რომ სააკაშვილმა გამოაცხადოს და გადადგეს. აი ეს არის სწორი სლა. ბოდიში მოიხადოს ამდენ შეცდომებზე, ამდენ კანონდარღვევებზე და საშუალება მისცეს ქვეყანას, რომ ნორმალური დემოკრატიული არჩევნები ჩატარდეს. აბეჭდილი ჰქონდა ფლაიერები და ბევრი სარეკლამო საშუალებები და რა თქმა უნდა ეს გადასახრელი იქნება ყველაფერი. მაგრამ მოსახლეობას მინდა მიმართო. არავშავს. ჩვენ ამასაც გადავიტანთ და ჩვენ 51 ნომრითაც მივიღებთ ისეთივე შედეგებს, რაც უნდა მიგვიღო, ყველაფერი კარგად იქნება. ცესკო-ს გადაწყვეტილებას ქართული ოცნების წევრები გაასაჩურებენ. დღეს კოალიციის წარმომადგენლები საჩივარს შეიტანენ საარჩევნო ნომერ 7-იანის დაბრუნების თხოვნით საქალაქო სასამართლოში. და კიდევ ერთი თემა, რომელსაც დღეს ბიძინა ივანიშვილი შეეხო, ეს არის უკვე გუშინდელი დებატების საკითხი, რომელიც მას საქართველოს პრეზიდენტ შესთავაზა, თუმცა ნაციონალური მოძრაობის პრესსპიკერმა მას უპასუხა დავით ბაქრაძის ან ვანომერაბიშვილის კანდიდატურებით. ივანიშვილი დღეს კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ ის შეხვდება როგორც ქართული ოცნების ლიდერი, მისი მოწინააღმდეგე პოლიტიკური ძალის ნაციონალური მოძრაობის
მთავრობის ლიდერს ამ შემთხვევაში მიხელ სააკაშვილს, ან მთავრობის შემადგენლობას არანაკლებ 7 და არა უმეტეს 12 კაციანი შემადგენლობით. და კიდევ ერთი ახალი დეტალი, ივანიშვილი აცხადებს, რომ იმ შემთხვევაში თუ მიხელ სააკაშვილი დათანხმდება მის ამ შეთავაზებას, ის მზად არის, რომ მას ამ შემთხვევაში არ დაუსვას კონკრეტული შეკითხვები სააკაშვილის მიერ დაშვებულ შეცდომებთან დაკავშირებით და დებატები მხოლოდ ქვეყნის განვითარებაზე გამართოს. დიდი მადლობა, თამთასანი გიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა ოცნების გარშემო განვითარებულ მოვლენებზე შეშფოთებას გამოთქვამ. საქმე ეხება კოალიციაში შემავალი პოლიტიკური პარტიების საბანკო ანგარიშების დაყადაღებას. ასამბლეის წარმომადგენლები ამბობენ, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიერ დაგესრებული არაპროპორციული ჯარიმები ფაქტობრივად ძირს უთხრის ოპოზიციური პარტიის ნორმალურ პოლიტიკურ საქმიანობას. მოხსენებლების განცხადებით, ქართული ოცნების საბანკო ანგარიშების დაყადაღება აფერხებს ოპოზიციური კოალიციის მონაწილეობას საარჩევნო კამპანიაში. ეს შეშფოთება სიწვევს განსაკუთრებით კი იმ ფონზე, რომ არსებობს არაერთი ბრალდება სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მიკერძოების შესახებ და ასევე სანდო ორგანიზაციების, როგორიცაა საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ცნობები, რომლებიც კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ ამ საკითხებზე სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების სამართლიანობას, აცხადებენ თანამოხსენებლები. პარლამენტის ვიცე-სპიკერი გიგიწერეთელი ქართულ ოცნებას ურჩევს ცესკო-ს მიერ საარჩევნო ნომრად 51-ის მინიჭების მიზეზი საკუთარ თავში ეძებოს. დარწმუნებული ვარ, საკითხის ისე გადაწყვეტა, როგორც კოალიციას სურდა შეიძლება და თვითონ ქართული ოცნება რომ მოქცეულიყო, ისე როგორც ამას კანონი ითვალისწინებს. თუ ეს მომენტი ხელიდან გაუშვეს და არასწორი გადაწყვეტილება მიიღეს, ნურავის დააბრალებენ, განაცხადა გიგიწერეთელმა. მისივე განმარტებით, ცესკო-ს საარჩევნო ნომრად 7-ის ნაცვლად 51-ის მინიჭების თაობაზე გუშინ გადაწყვეტილება კანონიერად მიიღო და თუ მას კოალიცია არ ეთანხმება, შეუძლია სასამართლოს მიმართოს. ამ საკითხის გადაწყვეტა კანონიერად მანამდე შეეძლო კოალიციას, რომ მოქცეულიყო იმის დამიხედვით, რასაც თავაზობს კანონი ნომრების, კოალიციების შექმნის, პარტიების შიგნით დაჯგუფების თვალსაზრისით. ახლა თუ ეს მომენტი გაუშვეს, ან არასწორი გადაწყვეტილებები მიიღეს, ნურავის ნუ დააბრალებენ. მე ვფიქრობ, რომ კანონიერად წილისხრით ხდება ასეთ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიღება, რაც მოხდა, მაგრამ ეს არის კომპეტენცია ამ შემთხვევაში კონკრეტული ცენტრალური საარჩევნო კომისიის და თუ საჭირო იქნება სასამართლოსის, და მე მგონი რომ ამ ქვეყანაში შეიძლება ამაზე დაუკრა. დაკავებული თემურ კეყურაძის დედა მაია ახუბაძემ შიმშილობა დაიწყო 19 აგვისტოს შემდეგ, მას არც წყალი დაულევია და არც აკვები მიუღია. პოლიციელების განაცემი ქალბატონი თვლის, რომ მისი ვაჟი თემური და მაზლის შვილი, ერგო უკანონოდ არიან დაკავებულები. ახუბაძის განცხადებით, დაკავებულების ადვოკატი გადაწყვეტილების სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებლად ხდომის ოქმს ითხოვს. სასამართლო კი მათ კანონიერ მოთხოვნას არ აკმაყოფილებს. ერგო კეყურაძის მამა შოთა კეყურაძე მიიღო გადაწყვეტილება საკუთარ სახლში დაბა კულაში მცხოვრებლებისთვის ქართული ოცნების შტაბი გახსნას. სანამ გავძლებ შალი შიმშილობა იმ დღის მერე ყალიც არ დამილებია და საჭმაზე ზედმეტია ლაპარა. უკანონობა რო არის, არასწორად რო აკეთებ ჩვენს მიმართ ყველაფერს, იმიტომ დავიწყე რო უკანონობა ჩვენთვის ყველაფერი დაიხურა. ჩემი შვილი იმ დღესვე კვირა დღესვე მიუსაჯენ 80 დღე რაფერ კვირა დღესვე მაგათთვის ყველაფერი შეიძლება და ჩვენთვის არაფერი არ შეიძლება. დღეს გვაქვს საათამდე საბოლოობა და გასაჩივრების, მაგრამ აქ ერთი გარემოება გამოიკვეთა, რომ მოსამართლე უარს გეუბნებას თომის ოქმის გადმოცემაზე. რადგან ჩემს ოჯახში ასეთი დიდი მარაზმი, ასეთი უმი, ამნაირი ხერხები გვებძვიან და ამნაირი სიტუაციაში ჩაგვაგდეს, გადავწყვიტე ჩემს საკუთარ ოჯახში, ჩემს სახლში გავხსნა შტაბი. ზუგდიდის მაჟორიტარ კანდიდატად როლანდ ახალაიას არადგენენ. პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე დღეს სამაგრელოს სამ მაჟორიტარულ ოლქში, ზუგდიდში, ხობსა და მარტვილშიც არადგენს კანდიდატებს. ზუგდიდში იკენს როლანდ ახალაია, ხობში გოდერძი ბუკია, ხოლო მარტვილში ნაული ჯანეში აიყრიან. შეგახსენებთ, როლანდ ახალაია ამბრომდე სამაგრელოს ზემოსვანეთის საოლქო პროკურორის თანამდებობას იკავებს. ზუგდიდიდან ჩართვას კი ჩვენ გამოშვების მსვლელობისას შემოგთავაზებთ. აუდიტის სამსახური პარტიებისგან შემოწირულობებზე და საწევროებზე ინფორმაციას 5 სამუშაო დღეს შეელოდება. როგორც უწყების განცხადებაში ანათქვამი, ამას მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი ითვალისწინებს. მათივე ცნობით, დღეისთვის ფინანსური მონიტორინგი სამსახური პოლიტიკური დაფინანსების გამჭვირვალობის უზრუნველყოფის მიზნით პოლიტიკური გაერთიანებებისთვის 32 პირის მიერ შეწირული თანხების წარმომავლობის კანონიერების შესავლას ახორციელებს, რომელთა შორის 21-მა პირმა შემოწირულობა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ განახორციელა, 6-მა პირმა თანხა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს. ორმა პირმა თავისუფალ საქართველოს, სამმა პირმა კი რესპუბლიკურ პარტიას. უწყების განმარტებით, სახელმწიფო აუდიტის სამსახური მონიტორინგს მომავალშიც გააგრძელებს და პოლიტიკური სუბიექტების მიერ მიღებული შემოსავლების და გაწეული ხარჯების კანონშესაბამისობის შესახებ საზოგადოების ინფორმირებულობას უზრუნველყოფს.
თბილისის სააპელაციო სასამართლოში კოალიცია ქართული ოცნებისთვის გადარიცხული შემოწირულობისთვის დაჯარიმებულთა სასამართლო პროცესი გაიმართა. სასამართლომ დააკმაყოფილა აუდიტის სამსახურის შუამდგომლობა მათ დაჯარიმებასთან დაკავშირებით. ასევე ძალში დატოვა შემოწირველი 6 პირისპირადი ანგარიშებისა და უძრავ-მოძრავი ქონების დაღადაღების გადაწყვეტილება. ადვოკატ ჩალვა თადუმაძის განცხადებით, საქმე საქართველოს სასამართლოში გასაჩივრებას აღარ ექვემდებარება. ჩვენ გავასაჩივრეთ აღნიშნული გადაწყვეტილება, დღეს აპელაცია მიიმსჯელა ამაზე, მაგრამ სამწუხაროდ გადაწყვეტილება კვლავ ძალაში დატოვა ყოველგვარი არგუმენტების, საფუძვლების და მტკიცებულებების გარეშე. სამწუხაროდ საქართველოში აღნიშნული გადაწყვეტილება აღარ გასაჩივრდება, მაგრამ აუცილებლად გავასაჩივრებთ საერთაშორისო სასამართლოში. დამაყადაღეს დიახ, ამის გამო რომ არა ჩათვლეს, რომ კანონ დარღვევაა, ჩემი ქმედება და რაში გამოიხატება, მაგათ მაიციანეს, იგი სხვა მარავინ. ახალმა მემარჯვენეებმა სიის პირველ ნომრად და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად პარტიის თავმჯდომარე დავით გამყრელიძე დაასახელეს. როგორც დღეს გამართულ ბრიფინგზე პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა ფიქრია ჩიხრაძემ განაცხადა, ახალი მემარჯვენეები არჩეულ პოლიტიკურ კურსს არ შეცვლიან. მემარჯვენეებმა პოლიტიკურ ოპონენტებსაც მიმართეს და წინასაარჩევნო დებატებში მონაწილეობისკენ მოუწოდეს. ახალი მემარჯვენეები სიის პირველი ნომერი 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში და ხას უსვამ. შესაბამისად, პრემიერ-მინისტრობის კანდიდატიც იქნება პარტიის თავმჯდომარე დავით გამყრელიძე. საქართველოს კონსტიტუციაში განხორციელებული ცვლილებები ითხოვს იმას, რომ ყოველმა პარტიამ წამოწიოს თავისი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი და პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი როგორც წესი იყოს ის ნომერი პირველი. ჩვენ ამ ნორმას, ამ მოთხოვნას კლასიკური გაგებით პოლიტიკური პარტიისა ევროპულ ნორმას ვიცავთ. წინასაარჩევნო გარემო და არსებული სიტუაცია განიხილებოდა ეუთოს წარმომადგენლებისა და საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერის შეხვედრაზე. გიგწერეთლის განცხადებით, საერთაშორისო ორგანიზაციის წარმომადგენლები წინასაარჩევნო გარემოს შეისავლიან, მოგვიანებით კი არჩევნებზე დასაკვირვებლად ეუთოს წარმომადგენლობითი ჯგუფი ჩამოვა. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაცია დღესვე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებს საქართველოში გაეროს მისიას და უწყებათა შორისი კომისიის წევრებს შეხვდება. ეს ყველაფერი არის მოსამზადებელი ეტაპი იმისათვის, რომ უკვე არჩევნებთან ახლოს ჩამოვიდეს საკმაოდ დიდი მისია. ეუთოსი ძალიან მაღალი დონის შემადგენლობაა, პრეზიდენტი თავად, ასამბლეის ვიცე-პრეზიდენტი, გენერალური მდივანი და საკმაოდ ბევრი და დატვირთული შეხვედრა იქნება, რომელზეც ალბათ შემდეგში თავშთაბეჭდილებებზე თავად გააკეთებენ განცხადებას. ბოლო ესეთი დასკვნა ამ მისიამ უნდა დადოს და ეს არის კომპეტენტური ინსტიტუტი, რომლის დასკვნას ყველა უნდა ვენდოთ, ყველა მოთამაშეები ამ წინასაარჩევნო პროცესში. ახლა მიდის პროცესი, როდესაც ისინი ყოველმხრივ ინფორმაციას აგროვებენ. მე ვფიქრობ, რომ ისინი დადებენ ესეთ ეგრეთ წოდებულ შეიძლება შვალედურ ესეთ რეკომენდაციებს ყველა არჩევნებში მონაწილე სუბიექტისთვის და მხარისთვის და ეს უნდა იქნას გათვალისწინებული ჩემის აზრით. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოება წინასაარჩევნო გარემოს მონიტორინგის ანგარიშს აქვეყნებს. მონიტორინგის შედეგების თანახმად, პოლიტიკური მოტივი სამსახურიდან თანამშრომლების გათავისუფლების ფაქტები მნიშვნელოვნად შემცირდა, თუმცა გაიზარდა ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების შემთხვევები. ამ პერიოდში ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელი შეშლის 5, ხოლო პოლიტიკური პარტიების მოქალაქეების აქტივისტებზე მუქარის 8 ფაქტი დაფიქსირდა. ანგარიში 2 ივლისიდან 31 ივლისის პერიოდს მოიცავს. ძირითადი ტენდენციების სახით გამოიკვეთა პოლიტიკური ნიშნით მოქალაქეებსა და პარტიის აქტივისტებსა განხორციელებული ზეწოლა მუქარი შემთხვევები, ასევე ფიზიკური ანგარიშის წორების შემთხვევები, პოლიტიკური საქმიანობისთვის ხელის შეშლისა და თუნდაც ჟურნალისტური საქმიანობისთვის ხელის შეშლის ფაქტები და ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შემთხვევები. ბიძინა ივანიშვილი მოუწოდებს ხელისუფლებას წარმოადგინოს თურაში დახარჯა მის მიერ გადარიცხული 80 მილიონი ლარი. კოალიციის ლიდერის განმარტებით ის კომპენსაციები, რომელსაც მთავრობის წევრები ურიგებენ სტიქიით დაზრალებულ კახელებს, არაადეკვატურია და ზარალის ოდენობას არ შეესაბამება. ივანიშვილი ხელისუფლებას მოუწოდებს 80 მილიონი ლარით მის მიერ გადარიცხული თანხარობას. 18 ივნის ასევე გუშინ სტიქიის შედეგად დაზრალებულებს სრულად მოახმაროს. მისი ვეთქმით, თუ ხელისუფლება წარმოადგენს ხარჯდაღრიცხვას და იტყვის, რომ დამატებითი თანხებია საჭირო, იგი მზადაა კახი კალაძესთან ერთად ბიუჯეტში გადარიცხოს დამატებითი თანხები. აქვე ქართული ოცნების ლიდერი ეჭვობს, რომ ბიუჯეტში უკვე გადარიცხულ თანხას ხელისუფლება წინასაარჩევნო კამპანიისთვის იყენებს. ძალიან საეჭვოდ იმის შემდგომე, რომ 80 მილიონი გადავრიცხე, ყველა რეგიონმა მიიღო რაღაც ტრანსფერები, მილიონი, მილიონ ნახევარი და ძალიან გავს ფულსუნი არა აქვს გაგიგიათ ალბათ, მაგრამ ძალიან გავს, რომ ბიუჯეტში მართლაც უჭირს, ძალიან ჩანს, რომ უჭირს ბიუჯეტს და უჭირს მათ, იმიტომ გაფლანგეს უამრავი თანხები და ამ ფულის დიდი ნაწილი, თუ მთლიანად არა,
გადარიცხეს და დაიწყეს რეგიონებში საარჩევნო მოსხედვების განხორციელება. ერთ ათას რაღაცას პირდებიან. ზოგს მილიონი გადაურცხეს, ზოგს მილიონ ნახევარი, ზოგან 500,000 გადარიცხეს და რაღაც ახალ დაპირებებს არიგებენ. ალბათობა ძალიან დაბალია. კეთილი ინებონდა ხალხს დაეხმარონ და აუნაზღაურონ დანაკლისი და ეს მოგონილი თანხები რას ნიშნავს? 1500 ლარი ერთი განმარტო. ან 1000 რას ნიშნავს, ან 300 რას ნიშნავს, საიდან მოიტანეს ეს ციფრები? ციფრები უნდა იყოს შესატყვისი ზარალისა. არ არსებობს ეს ხელოვნური ციფრები. და ამ ხელოვნური ციფრების დარიგებით, თანხის დარიგებით გამოდის და ისევ ყელყელაოს ჩვენი პრეზიდენტი და ისევ ტრაბახობს. კახეთში სტიქიას ებრძვიან გუშინ საღამოს ძლიერი წვიმის შედეგად გურჯაანში საავტომობილო გზები, საცხოვრებელი სახლების სარდაფები და საკარმი და მონაკვეთები დაიტბორა. ქარმა საცხოვრებელ სახლებს სახურავები გადახადა, დაგლეჯილია მრავალწლიანი ხეები, დამტვრეულია მანქანები, დაწყვეტილია ელექტროგადამცემი ხაზები. სტიქიის შედეგად მიყენებული ზარალის ზუსტი ოდენობა ჯერჯერობით ცნობილი არ არის. ეზოში ვაჩერებდი მანქანას. კრიშა მოწყდა მაღალიდან ჭერიდან. ჩამოვარდა და ზედ დაეცა მანქანას. ა თოლშვილი ძილით გადავჭით რა. ძილით გადმოვიყანე მანქანა. მანქანაც ძალიან დაზიანებული. დაზიანებულია, შიგარის მოყოლილია და დაჯაჭკელია სუნთლიანი. ტაშინელი რაღაც მოხდა რა, корпуსში შემოუხვიეთ თუ არა. ამოვარდა გრიგალი თუ რა იყო რა. ესენი თავგწერელი რაღაცა მოხდა რა. ახადა корпуს სულიანად ეს სახურავები, დაგვეცა მანქანაზე ზედ, შიგნით მოუყვებით, ბავშვები იყვნენ, თიანთ ოჯახი ვიყავით. რა ვიცი, აი ბეჯზე ვარ გადარჩენილები რა, პატარ-პატარა ტრავმები მიიღეს ოჯახის წევრებმა. გურჯაანიდან პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი თია ალავერდაშვილი ისაუბრებს. თია, როგორია ამ დროისთვის არსებული სიტუაცია რეგიონში? დიახ, ჩვენ უკვე მიმყოფებით გურჯაანის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩუმალში. ეს სწორედ ის სოფელია, რომელიც სტიქიის შედეგად ყველაზე მეტად დაზარალდა. აქ ძლიერი სეტყვისა და ქარიშხალის გამო მთლიანად ამორტიზირებულია როგორც სავალი გზები, ასევე გადახდილი აქვს ასეულობით საცხოვრებელ სახურავები. დასეტყვილია 80% მოწეული ყურძნის მოსავლის. ალბათ სწორედ ეს შედეგი გახდა ეს მიზეზი, რომ აქ მიხეილ სააკაშვილი შეხვედრა ადგილობრივ მოსახლეობას თავის პრეზიდენტ ჩუბრის ფათოლობის შენობასთან. ადგილობრივები რამდენიმე წუთში ლოდებიან. ჩვენ როგორც ჟურნალისტებს არ გვეძლევა იქ მისვლის საშუალება და მიუხედავად პრეზიდენტის ადმინისტრაციისა და მედია ორგანიზაციების მიერ მიღწეული შეთანხმებისა, რომ აკრედიტაციის მქონე ჟურნალისტები უნდა დაიშვან ასეთ შეხვედრაზე გასაშუქებლად, ჩვენ პრეზიდენტის დაცვის სამსახურმა კატეგორიულად აკრძალა შეხვედრის მიმდებარე ტერიტორიაზე მიახლოვებაც კი არ გვეძლევა კადრის გადაღების საშუალებაც, მიუხედავად ამ დაბრკოლებების ჩვენი გადამღები ჯგუფი რჩებით სოფელ ჩუმალში და ვეცდებით შემდეგი საინფორმაციო გამოშვებებისთვის მაინც მოგაწოდოთ დეტალური ინფორმაცია თუ რა საკითხზე შეხვდება დაზარალებულ მოსახლეობას საქართველოს პრეზიდენტი. დიდი მადლობა, თეა ალავერდაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სტიქია იყო წუხელ ლაგოდეხში, ჭარბმა ნალექმა და ძლიერმა ქარმა მოსახლეობას პრობლემები შეუქმნა. დაიტბორა ცენტრალური ქუჩები, საცხოვრებელი სახლების სარდაფები, ქარმა საცხოვრებელ სახლებს სახურავები გადახადა. მუნიციპალიტეტის გამგეობაში შექმნილია სპეციალური კომისია, რომელიც ზარალს იტყვის. 70-80% სახურავების დაზიანება. ან მთლიანად მოხდილი ანახევრები. სავალი ისეც არაფერი არ იყო დარჩენილი, რამე იყო დარჩენილი ჩაიტანა. ერთი იყო სეტყვა. იმან მოსავალი გავგინადგურა და ეხლა ერთი თავი თითქმის დაედარა ეს გარბულბანა. თითქმის ნახევარი მეტია ასფალტი. სახლები დააზიანა, სახურავები დააზიანა. გადახადა მთელი სახლები. სახლი მთელი ფანჯრები, კარებები შემოლეწა, შემოანგრია სახელი თუ აკაებდი და ვერ ვიკავებდი კიდე. ისე წვიმდა ოთახებში როგორც გარეთ. უამინდობის გამომიყენებულ ზარალს ითვლიან რუსთავში, საცხოვრებელ კორპუსში, რომლის სახურავის წუხელ ძლიერი ქარის გამო დაზიანდა აღდგენითი სამუშაოები მიმდინარეობს. შენობაში 40 ოჯახი ცხოვრობს. ადგილობრივები ამბობენ, რომ ჯერ 4 წლის წინ საკუთარი ხარჯებით შეაკეთეს. ქალაქში აღდგენილია სატრანსპორტო მოძრაობაც, მოსახლეობას წყალი და ელექტროენერგია ამ დროისთვის უკვე შეუფერხებლად მიეწოდება. ამ წუთისთვის დასუფთავებულია ქალაქის ქუჩები, უწყვეტრივ ძირითადად უწყვეტრივ მიეწოდება ელექტროენერგია, წყალი ქალაქს, ტრანსპორტი შეუფერხებლად მოძრაობს ქალაქის ქუჩებში. სადაც მოქალაქეებს სარდაფებში წყალი ჩაუვიდა, კუწუხელვე ამოტუბით, წყლის ამოტუბით სამუშაოები ჩატარდა და გრძელდება. ბადვაში წყალი არის. ეხლა გეხმარებიან რა, ძალიან ძრაფად კი მოვიდნენ და გეხმარებიან და ნახოთ როგორ სამ დღეში და დახურული იქნება ასე პირდებიან.
თბილისის მერიის სარეზერვო ფონდიდან სტიქიით დაზარალებულებისთვის 2 მილიონამდე ლარი გამოიყოფა. მერიის პრესსამსახურის ცნობით 18 აგვისტოს დედაქალაქში მოსული უხვი ნალექისა და სეტყვის გამო, რამაც მნიშვნელოვნად დააზარალა ქალაქის ცალკეული რაიონები, დღეს თბილისის მერიაში მთავრობის საგანგებო სხდომა გაიმართა. როგორც სხდომაზე აღინიშნა, სტიქიის შედეგად ზარალი მიადგა დიდგორის რაიონში მდებარე სოფლებს: კოჯორი, კიკეთი, დიდება, წავკისი, ტაბახმელა, შინდისი და ისანი სამგორის რაიონს, მათ შორის შემოერთებულ ტერიტორიებსაც. დაზიანდა სახლის სახურავები, ავტომობილები, სასათბურე მეურნეობები და სოფლის მეურნეობის სავარგულები. როგორც მერიაში აცხადებენ, თბილისის მერიის თანამშრომლები 24 საათის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში ახორციელებენ ზარალის დათვლას და თითოეული ოჯახის მდგომარეობის ადგილზე შესწავლას. ამ ეტაპზე დიდგორის რაიონში აღწერილია დაზარალებული 203, ხოლო ისანი სამგორის რაიონში 163 ოჯახი. წინასწარი მონაცემებით ზარალის რაოდენობა ზუსტდება და ის დაახლოებით 2 მილიონამდე ლარს შეადგენს. ახალი სამზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. პარტია თავისუფალი საქართველო კოალიცია ქართულ ოცნებას მოუწოდებს ხელი არ მოაწეროს პარტიათა ქცევის დეკლარაციას. პარტიაში აცხადებენ, რომ ხელისუფლების მიერ შემოთავაზებული თამაშის წესები გაყალბების შემდეგ ოპოზიციის პროტესტის პრევენციასა და დასავლეთის თვალში უკანონო პროცესების ლეგიტიმაციას ისახავს მიზნად. თავისუფალი საქართველო კოალიცია ქართულ ოცნებას მასობრივი საპროტესტო აქციების ორგანიზებისგან, ხოლო ყველა რეალურ ოპოზიციურ პარტიას ამ აქციებში მონაწილეობისგან მოუწოდებს. პარტია თავისუფალი საქართველო მოუწოდებს ქართულ ოცნებას, რომ გაემიჯნოს ბოკერიას დეკლარაციას, რომლის ერთადერთ მიზანსაც წარმოადგენს ოპოზიციის პროტესტის პრევენცია არჩევნების გაყალბების შემდეგ და დასავლეთში ლეგიტიმაცია აქ მიმდინარე უკანონო პროცესების. ნაცვლად ამისა, პარტია თვლის, რომ უნდა დაიწყოს მწვავე საპროტესტო აქციები, სადაც თავისუფალი საქართველო აუცილებლად მიიღებს მონაწილეობას. ლეიბორისტები ხელისუფლებასა და ქართულ ოცნებას დებატებისგან კვლავ მოუწოდებენ. ამის შესახებ პარტიის ერთ-ერთმა ლიდერმა პაატა ჯიბლაძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ჯიბლაძის თქმით, ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათელაშვილი მზადარის ტელედებატებისთვის, როგორც მიხელ სააკაშვილთან და ბიძინა ივანიშვილთან, ასევე დავით ბაქრაძესა და ვანო მერაბიშვილთან. ჩვენს მოწოდებაზე გამართულიყო პირდაპირი სატელევიზიო დებატები ხელისუფლებისა და მისი სატელიტის ქართული ოცნების სახით გაკეთდა შიშნარევი, ზოგადი განცხადებები თანხმობის შესახებ. მოვითხოვთ დააკონკრეტონ, როდის, რომელ ტელევიზიებში დაბიჭდებიან პირდაპირ ეთერში და თავი დაანებონ ჩირგვებში ჯდომით დროის გაყვანას. ჯარში წვევამდელი დაიღუპა გუშინღავი. ცნობილი გახდა, რომ ცხეთაში გაურკვეველ ვითარებაში დაიღუპა წვევამდელი 21 წლის ჯაბა გაბიტაშვილი. თავდაცვის სამინისტრომ დაღუპულის ოჯახს ტელეფონით აცნობა, რომ ახალგაზრდამ თავი მოიკლა. სატელეფონო ზარის შემდეგ დაღუპულის ოჯახს პირისპირ თავდაცვის სამინისტროს არც ერთი წარმომადგენელი არ დალაბარაგებია. დაახლოებით 4 საათის განმავლობაში დაღუპული წვევამდელის ოჯახის წევრები პროზექტურასთან იმყოფებოდნენ და ცხედრის ნახვას ითხოვდნენ. გარდაცვლილის ოჯახის წევრები თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ და საეჭვო დეტალებზე საუბრობენ. ფეხზე ქონდა მობმული იარაღი და პირში ედო ლულა. ეგ არ არსებობს, არ არსებობს. თუ არ დააბეზდა 3-4 კაცმა არ მოკლა. ეგ არ არსებობს, თავს არ მოიკლავდა. ვერ მოიღეოდნე, ფიზიკურად ძალიან ძლიერი ბავშვი იყო. ძლიერი ბიჭი იყო, რატო რისთვის? არავინ არ ჩამოიკლა? იმიტომ რომ მოკლეს ბავშვი, იმიტომ არ ჩამოიკლა. იმიტომ რომ მოკლეს. თავი მოკლა. მიმდინარეობს ახლა გამოძიება. სამხედრო პოლიცია იგიეს და სანამ არ იქნება გამოძიების შედეგები ცნობილი, ანანდე კომენტარს არ გავაკეთებ. როგორც გამოძიება დასრულდება, კომენტარი გაკეთდება მას შემდეგ. სად მოხდა რა, რომელ ნაწილში თუ შეგიძლიათ მოგეთქვით? ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის პრეზიდენტი ლუის ნავარო ფოთში სამუშაო ვიზიტით იმყოფებოდა. ნავარო კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატს ეკაბეს ელიას და შტაბის სხვა წევრებს შეხვდა. შეხვედრაზე ნავაროს წინასაარჩევნო ვითარების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. სამუშაო შეხვედრა 10 საათზე დაიწყო და რამდენიმე საათი გაგრძელდა. ნავარომ ჟურნალისტებთან კომენტარი არ გააკეთა. ბესელიას თქმით, შეხვედრის დიდი ნაწილი NDI-ის ივლისის კვლევის შედეგებზე დისკუსიას დაეთმო. ძალიან საინტერესო პრეზენტაცია გააკეთა ლუის ნავარომ ჩვენი შტაბისთვის, რომელიც ეხებოდა კონკრეტულად ფოთის მოსახლეობის განწყობას. რა ტენდენციებია, რა აწუხებს ფოთის ამომრჩეველს, რა არის კონკრეტული პრობლემები, რომელიც უნდა გადაიჭრას სწრაფად და როგორია განწყობა ზოგადად მოსახლეობის ფოთში. ანუ ეს იყო კონკრეტული პრეზენტაცია ფოთთან დაკავშირებით.
ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა ზვია ციციკურმა რუსთაველებს 18 აგვისტოს აქციაზე მისვლისთვის მადლობა გადაუხადა. ციციკურის თქმით იგი ამაყობს, რომ რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია. მისი განცხადებით, კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი სახალფასო დავალიანებაზე ზრუნვა იქნება. ციციკური საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში ვეტერან მეტალურგებს სახალფასო დავალიანების მოგვარებას დაპირდა მან. ცესკო-ს მიერ ქართული ოცნების კუთვნილ საარჩევნო ნომბრის შეცვლაზეც ისაუბრა. პირველ რიგში მადლობა მინდა ყველ რუსთავს მოახსენო, ვინაიდან დიდი რაოდენობა რუსთაველების მოვიდა ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრაზე, მიამაყება, რომ ამ ქალაქში ვარ მაჟორიტარობის კანდიდატი, რომ ამ ადამიანებთან მომიწევს მე ჩემი საქმიანობა არჩევის შემთხვევაში და დარწმუნებული ვარ, რომ არჩევაზე, ესე იგი, რუსთავი მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას. ნაციონალური მოძრაობა ბიძინა ივანიშვილის დღევანდელ შეთავაზებას პასუხობს. საგანგებო ბრიფინგი მოძრაობის ოფისში რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს ახლა პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გისმენთ. დიახსოსო, ნაციონალურ მოძრაობაში უცულ ცოტა ხნის წინ დასრულდა სპეციალური ბრიფინგი და შეიძლება ითქვას, რომ ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის სახელით პასუხი გასცა პრესპიკერმა ჩიორა თაქთაქიშვილმა და მისი განცხადება იყო აბსოლუტურად იდენტური გუშინდელ განცხადებასთან შედარებით. ჩიორა თაქთაქიშვილი აცხადებს, რომ ნაციონალური მოძრაობა დებატებში ბიძინა ივანიშვილთან და სხვა პოლიტიკურ პარტიასთან დაჯდება მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატის მანო მერაბიშვილის სახით და ასევე ნაციონალური მოძრაობის პირველი ნომრის დავით ბაქრაძის სახით. ეს განცხადება გააკეთა, რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის შეთავაზებას იმასთან დაკავშირებით, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერი მიხეილ სააკაშვილი დაჯდეს კოალიცია ქართული ოცნების ლიდერთან, ბიძინა ივანიშვილთან სატელევიზიო დებატებში. ამასთან დაკავშირებით დღეს განცხადება ჩიორა თაქთაქიშვილს არ გაუკეთებია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი ბატონი ვანო მერაბიშვილი მზად არის მონაწილეობა მიიღოს ამ დებატებში. Тот ჩვენ ძალიან დიდიმეთ გამოვთქვამთ, რომ ბატონი ივანიშვილი არ გაექცევა ამ გამოწვევას, დადებითად გამოეხმაურება წინადადებას და საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში, რომელიც უკვე დადებითად გამოეხმაურა პარტიების წინადადებას, მიიღებს მონაწილეობას და დაუპირისპირდება საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ბატონ ვანო მერაბიშვილს. დღეს ჩიორა თაქთაქიშვილმა აქვე მეორე განცხადებაც გააკეთა, რომელიც ტელეკომპანია მეცხრე არხს ეხებოდა. ჩიორა თაქთაქიშვილი საუბარია კლიპზე ნაციონალური მოძრაობის მიერ მოტანილ ორ კლიპთან დაკავშირებით. აქედან ერთი, რომელიც ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო კლიპია, გავიდა მეცხრე არხის ეთერში, ხოლო მეორე კლიპზე იმის გამო, რომ კანონთან შეუსაბამო იყო, როგორც თავად არხის ხელმძღვანელობა აცხადებს, კლიპი კანონთან შეუსაბამო იყო, ეს კლიპი მეცხრე არხის ეთერში არ მოხვდა. სწორედ ამასთან დაკავშირებით, სწორედ ამას გამოეხმაურა დღეს პრესპიკერი ნაციონალური მოძრაობის ვიცე-სპიკერი ჩიორა თაქთაქიშვილი. მინდა საზოგადოებას ვაცნობო, რომ საქართველოს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამოეხმაურა არასამთავრობო ორგანიზაციის საქართველოს არიყიდებას წინადადებას და ჩვენ გადავწყვიტეთ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სახელით განგვეთავსებინა ის სარეკლამო რგოლი, რომელიც ამ ორგანიზაციის მიერ იყო მომზადებული მეცხრე არხის ეთერში. საზოგადოება კარგად იცის, რომ მეცხრე არხი ეკუთვნის ბიძინა ივანიშვილს. საზოგადოება კარგად იცის, რომ მეცხრე არხის პოლიტიკური მეცხრე არხი არ არის შორს პოლიტიკური საქმიანობისაგან, მაგრამ ჩვენთვის გასაკვირი იყო, როდესაც მეცხრე არხმა უარი განაცხადა იმ ვიდეო რგოლების განთავსებაზე, რომელშიც კრიტიკული პოზიცია იყო დაფიქსირებული მისი მთავარი მფლობელის, დამფინანსებლის ივანიშვილის მიმართ. მიგვაჩნია, რომ ასეთი საქციელი მეცხრე არხის მხრიდან ძალიან სცილდება იმას, თუ რას შეიძლება ეწოდოს ქვეყანაში ჟურნალისტიკა, სცილდება იმას, თუ რას შეიძლება ეწოდოს დამოუკიდებელი ტელევიზია და მწუხარებას გამოვთქვამთ ამასთან დაკავშირებით. ასევე მოუწოდებთ მეცხრე არხის მართველობას გაითვალისწინონ კანონის მოთხოვნები, რომელიც ძალიან კონკრეტულ ვალდებულებებს აწესებს, თუ როგორი პირობებით უნდა უზრუნველყოს სატელევიზიო არხებმა წინასაარჩევნო პერიოდში საარჩევნო სუბიექტების მიერ წარდგენილი რგოლების განთავსება.
საუბარია კლიპზე, რომელიც ნასარიძის ორგანიზაცია საქართველოს არიყიდებას მიერ არის გადაღებული და რომელიც გუშინ მეცხრე არხის ეთერში ნაციონალურმა მოძრაობამ მოიტანა. ამ კლიპში კანონის შესაბამისად, როგორც მეცხრე არხის დირექციამ გუშინმე გააკეთა განცხადება, არ არის საუბარი იმაზე, რომ არის საუბარი კონკრეტულად არის შავი პიარი მიმართული კონკრეტული პიროვნების მიმართ, ხოლო არ არის საუბარი და არ არის მასში მოყვანილი თავად მოძრაობისა და თავად პარტიის ნომერი, ასევე სლოგანი და შესაბამისად ამ კლიპთან დაკავშირებით სწორედ ეს ამ კლიპზეა საუბარი და ეს კლიპი ტელეკომპანია მეცხრე არხის დირექციამ ასე ვთქვათ არ გაუშვა ეთერში და ამასთან დაკავშირებით გააკეთა განცხადება დღეს ჯიორა თაქთაკიშვილმა. დიდი მადლობა ნაციონალური მოძრაობის ბრიფინგის დეტალებით ნოდარ ჩაჩუასაუბრობდა პირდაპირ ეთერში. ოჯახის წევრებმა ამ დრომდე არიციან ქურდობისთვის დაბატიმრებული გორის რაიონის სოფელ არბოს მცხოვრები პატა კაპანაძის ადგილსამყოფელი. ოჯახის წევრების თქმით, კაპანაძე ღამის 12-ის ნახევარზე მეგობრის სახლიდან გამოვიდა, იგი სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა მანქანაში ჩასვეს. ოჯახმა ამამბიდან მეორე დღეს შეიტყო, რომ იგი დაკავებულია და გულგუტიშვილების საქონლის ქურდობაში ედება ბრალი. არბოში დაკარგული საქონლის შესახებ ადგილობრივებმა არაფერი იციან, ისინი ამბობენ, რომ გულგუტიშვილების ოჯახში პირუტყვი არ დაუკარგავთ. იყო ამ ბავშვის მიმართ შემოთავაზება, რომ პოლიცია იბარებდა და გეუბნაოდა, რომ თუ რამე დაიკარგოს ითანამშრომლე, მაგრამ ეს არ იყო ისეთი ბავშვი, რაც თავდებით გამოვიდა, მის მერე იმაშრებოდა, ერიდებოდა, ყველანაირ სახლიდან გასვლასაც კი ერიდებოდა. ეს დაახლოებით ეგრე 11-ის ნახევრიდან 12 საათამდე ეზოტში ვიყავი ჩამოსული და დასაძინებლად თავდიოდი და აი ამ მომენტისთვის უკვე აივანზე რო ავედი, იქ ახლოდან იქ მაღაზიაა ჩვენ გვერდზე და იქ მომესმა იქიდან წამოსული იყო ეთყობა უკვე ეს ბავშვი. ამისი ხმა რო დალევ აღარ მინდოდა უკვე რა და სახლში მივდივარო და ახლა ვის დაელაპარაკა ეგ და როგორ დაელაპარაკა ვერ გეტყვით. მათემარს ახლა ვერ ნახავთ ხელბატონო, მაგრამ ის შენობა შეუთანხმდები ხელმძღვანელობას და გეტყვით. რა შეიძლება? რუსთავში კოალიცია ქართული ოცნების წევრი გია ბეჟანიშვილის სემეს, როგორც ისაცხადებს, 18 აგვისტოს ჩატარებული აქციის შემდეგ უცნობი პირები დაესხნენ თავს და მიკროავტობუსში ძალის გამოყენებით ჩასვეს. ბეჟანიშვილის კისები თავდამსხმელებმა ხელები შეუკრეს, ფიზიკურად გაუსწორდნენ და ნაცემი აღუჯის მთაზე დატოვეს. დაზრალებული აღნიშნულ ფაქტს მის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებს გია ბეჟანიშვილმა რუსთავის პოლიციის განყოფილებაში საქმის გამოძიების მოთხოვნით განცხადება უკვე შეიტანა. მაშინ მე ვიბრებინე მასაც აქციის მერე მაშინ მე ვიცა ქართული ოცნების და თვითონ მიჩემე გითხრა და გადმოვიდა და მეგობარო როგორ ფიქრობ ამ თავრობასო გავუშვებთო დაუცებლად გასაშვებები არიან რა და ამ დროს გვერდითი კარები გაიღო ამ ახალებში იგი სამნი იყვნენ კიდე შემატრიეს მანქანაში განკოჭეს ამოყანეს ცენებს და როგორც აღმოჩნდა მერე იარუჯის მეორე მთის ფერდობის მეორე ფარეს ვიყავით. დაფიქსირდა უკვე მესამე შემთხვევა რუსთავში, ვისაც პოლიტიკური ორგანიზაციის მხარდამჭერებს სასტიკად უსწორდებოდა. ეს მესამე შემთხვევა გახლავთ გია ბეჟანიშვილისა. დღეს 7 საათზე შევიტანეთ საჩივარი, რაც საფუძველია გამოძიების დასაწყისად. ექსპერტიზაზე წარდგენა სხეულის დაზიანების ხასიათის და ხარისხის გამოსაკვლევად არც ერთი ეს მოქმედება არ შესრულდა, რაც დაუყოვნებლივ შესაძლებელია. კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის პოლიტიკურ პარტიებს მათთან თანამშრომლობისკენ მოუწოდებს. კოალიციაში შემავალი 30 ორგანიზაცია ერთ წელზე მეტი ახორციელებს სასამართლო რეფორმების მონიტორინგს და აქვს შემუშავებული რეკომენდაციები. ორგანიზაციის თავმჯდომარის დავით ასტიანის თქმით, უნდა შედგეს შეხვედრები აქტიური პოლიტიკურ პარტიებსა და კოალიციას შორის, რათა მოხდეს ინფორმაციის გაცვლა და მათთვის ცნობილი გახდეს, თუ რა ხედვა აქვს ამა თუ იმ პარტიას სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. კოალიციაში შემავალი ორგანიზაციები აუცილებლად მიიჩნევენ პოლიტიკური პარტიებისთვის კოალიციის მოსაზრებების მიწოდებას იმის თაობაზე, თუ რა არის საჭირო სასამართლოს დამოუკიდებლობისა და ეფექტიანობის გაზრდისთვის. ჩვენ მზადა ვართ მივაწოდოთ დაინტერესებულ და ასე ვთქვათ გავლენიან კვალიფიციურ პოლიტიკურ ძალებს კოალიციის ხედვა, კოალიციაში შემავალი ორგანიზაციების ხედვა, თუ რა კუთხით უნდა განვითარდეს საქართველოში სასამართლო რეფორმა და რა მიგვაჩნია ჩვენ სწორი მართლმსაჯულების პოლიტიკად უახლოვეს მომავალში. ეს ჩვენ გაგვაჩნია როგორც მოგეხსენებათ როგორც საშუალოვადიანი ისე გრძელვადიანი სტრატეგია. სამწუხარო არის ერთი ფაქტი ის, რომ ჩვენ კონკრეტულად არ ვიცით რა ქმედით ნაბიჯებს გადადგავენ ისინი იმისთვის, რომ გამოსწორდეს ჩვენი მართლმსაჯულების სისტემა. კარგი არის, რომ დღეის მდგომარეობით ისინი აფიქსირებენ თავიანთ პოლიტიკურ ნებას და ამბობენ, რომ აუცილებელია გარკვეული რეფორმების ჩატარება, თუმცა ჩვენთვის ძალიან საინტერესო იქნებოდა კონკრეტულად რა ნაბიჯებს გადადგავდნენ ისინი.
სხვადასხვა უნივერსიტეტების სტუდენტებმა ზაზაგაბუნიას მხარდამჭერი ორგანიზაცია „ქცანისი“ დააარსეს. ახალგაზრდებმა ორგანიზაციის პრეზენტაცია პრაიმ ტაიმის პრეს კლუბში გამართეს. შავი ზღვის უნივერსიტეტის სტუდენტის მარია მახარობლიძის განცხადებით, გაბუნიას მხარდაჭერა მისი ახალგაზრდების დასახმებასთან დაკავშირებული კანონპროექტის გამო გადაწყვეტეს. ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის „ქცანისის“ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში აპირებს პარლამენტში შეიტანოს კანონპროექტი, რომელიც ითვალისწინებს საჯარო და კერძო ორგანიზაციებისთვის სავალდებულო კვოტების გამოყოფას, რის შედეგიც გაბუნიას განცხადებით ახალგაზრდების დასაქმება იქნება. რატომ ზაზა გაბუნია? იმიტომ რომ ზაზა გაბუნია არის ერთადერთი პოლიტიკოსი, რომელმაც თავის საარჩევნო პროგრამაში აქცენტი გააკეთა ახალგაზრდების დასაქმების ძალიან მნიშვნელოვან გზაზე. ეს არის კოტირების სისტემა, რომელიც ავალდებულებს კერძო და საჯარო კომპანიებს ახალგაზრდების დასაქმებისათვის ადგილების გამოყოფას, და ეს ჩვენთვის, ახალგაზრდებისათვის, თითოეულ ჩვენგანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენთვის თითოეული ადამიანის და განსაკუთრებით ახალგაზრდობის თანადგომა, მითუმეტეს ასე ორგანიზებულად, ორგანიზაციულად არის განსაკუთრებული მნიშვნელობის. ამიტომ მე მაძლევს იმეც ძალას და სტიმულს იმისა, რომ მე შევძლებ ამ დასახული მიზნების, ასე ვთქვათ, განხორციელებას, და გარდა სტიმულისა ეს ჩემთვის არის ვალდებული. გუთაიში სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ქალბატონი და მისი შვილი სოციალური დახმარებით ვერ სარგებლობენ. სოციალური სააგენტოს თანამშრომლებმა ქუთაისის გარეუბანში მდებარე ხის ქოხის დათვალიერების შემდეგ ოჯახს მაღალი სარეიტინგო ქულა მიანიჭა და დახმარებაზე უარი უთხრა. ქუთაისის მერიაში კი აცხადებენ, რომ საბინაო ფონდი არ გააჩნია და ქალბატონს საცხოვრებელი ფართით ვერ დააკმაყოფილებენ. ნატო ჯანგოლაძე საკუთარ ნივთებს უკვე მერამდენე ცხვის სახლში ალაგებს. სოციალურად დაუცველი და უსახლკარო ქალბატონი ახლა შვილთან ერთად ნათესავის სახლში ცხოვრობს. საერთოდ დახმარებები არაფერი არ მაქვს, არც სიღარიბიდან და არც ისე. როგორი პირობები აქვს? პირობები არც დენია, არც ტუალეტია. სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფი ქალბატონი და მისი ავადმყოფი შვილი სოციალური დახმარებით ვერ სარგებლობენ. თავს ბაზარში ყავის გაყიდვით ირჩენენ. 10 ჭიქა ყავით ვირჩენ თავს. შემთხვევით გავდივარ ისეთ დროს, როცა ის არ არის, რა ქვია, გადასახადებია მაგ და გავყიდი რაღაცა იმ 10 ჭიქა ყავას და ამითინ ვირჩეთ მე და ბავში თავს. ხანდახან ისიად გამომა კიდე საჭმელი და როცა მეკნება მერე მეხმარება 2-3 ადამია. ძირითადი ჩვენი საჭმელი არის კარტოფილი და ერთი ცალი პური. ვიდრე ნათესავი შეიფარებდა, ნატო ჯანგოლაძე მთელი ზამთარი 50 ლარად ნაქირავებს სახლში გაატარა. ქუთაისის ერთ-ერთ გარეუბანში მდებარე ხის ქოხში არც დენია, არც გაზი და არც საპირფარეშო. სოციალური სამსახურის თანამშრომელმა კი სახლის დათვალიერების შემდეგ ოჯახს მაღალი სარეიტინგო ქულა მიანიჭა და დახმარებაზე უარი უთხრა. სიღარიბეზე მიმართეს სოციალურს და გამერბია რის გულისთვის მაძლევდნენ ამ დიდ თუქულებს. მაინც უარი მომივიდა, აგენტები იყვნენ მოსულები და ისევ დიდი ქულა მომივიდა. 5 წლის განმავლობაში ადგილობრივ მერიას ვთხო განცხადებებ და საჩივრებით ფინის ფარზე დამაკმაყოფილონ და ვარით მისტუმრებენ. კომპიუტერშიც გატარებული ვარ და ყველაფერი უნდა ყოფილიყო, მაგრამ რა ვიცი, უფართოდ მტოვებენ ყოველთვის თხოვნის შემდეგ. ქუთაისის მერიაში ამბობენ, რომ საბინაო ფონდი არ გააჩნიათ და ნატო ჯანგოლაძეს ბინით ვერ დააკმაყოფილებენ. რამდენზე ჩემთვის საცნობელი უნდა არა იმის გამო, რომ ქუთაისის მერიას საბინაო ფონდი არ გააჩნია. ნატო ჯანგოლაძე აცხადებს, რომ წასასვლელი არც ადაქვს და თუ ადგილობრივმა თვითმართველობამ საცხოვრებელი ფართით არ დააკმაყოფილა, თავშესაფრიცებნა ისევ მოუწევს. დასუფთავების აქცია რუსთავში. ქართული ოცნების რუსთავის ახალგაზრდული ფრთის წევრებმა გუშინდელის სტიქიის შედეგად დატბორილი ქუჩები დაასუფთავეს. ახალგაზრდებმა დასუფთავების აქცია კინოთეატრ რუსთაველის ტერიტორიიდან დაიწყეს და დღის ბოლომდე მთელი ქალაქის მასშტაბით იმუშავებენ. რუსთავში საღამოს სლიერი წვიმისა და სეტყვის შედეგად რამდენიმე ქუჩა, ასევე საცხოვრებელი სახლების პირველი სართულები დაიდგურა. ქარმა კორპუსებს სახურავები გადახადა და მანქანები დააზიანა. ვდილობ დავეხმაროთ ჩვენს ქალაქს და ვალაგებ მიმდებარე ტერიტორიას. ეს არის კინოთეატრი რუსთაველი, სადაც დანაგვიანებული იყო და ვასუფთავებთ ქართული ოცნების ახალგაზრდული წევრები. როგორც ყველა რუსთაველი, ჩვენც თავადებულებთ საოცარებს, რომ დაგველაგებია ჩვენი ქალაქი, ამიტომ მოვიდეთ ამ ტერიტორიაზე, დავასუფთავებთ ამ ტერიტორიას.
Пирдабир этерში უცხოეთ სიახლეებით ბრუნდებით კიევში უზენაეს სასამართლოსთან იულია ტიმოშენკოს მხარდამჭერების აქცია მიმდინარეობს. აქციის მონაწილეები ყოფილი პრემიერის გათავისუფლებას ეთხოვენ. სასამართლომ ექსპრემიერის განაჩენის გასაჩივრებასთან დაკავშირებით საბოლოო გადაწყვეტილება დღეს უნდა მიიღოს. დასის მხარე ტიმოშენკოს წინააღმდეგ აღძრული სისხლის სამართლის საქმის დახურვასა და მის გამართლებას მოითხოვს. საქმე ხება 2010 წელს რუსეთთან გაფორმებულ გაზის ხელშეკრულებას, რაც მოსამართლემ ტიმოშენკოს სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამტებაში ჩაუთვალა და 7 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. Я думаю, что самартлианობა იშვიათობაა უკრაინაში. ამიტომაც საოცრებას არ მოვიდა. ტიმოშენკოს გათავისუფლებისათვის ბრძოლას განვაცხადა. თუ სასამართლო ვერდიქს არ გააუქმებს, მაშინ ამას ევროპის ადამიანის უფლებების სასამართლო გააკეთებს. ბელარუსის პრეზიდენტმა საგარეო საქმეთა მინისტრი დაითხოვა ლუკაშენკოს ადმინისტრაციას გადაწყვეტილების ოფიციალური მიზეზი არ დაუსახელებია. 59 წლის სერგეი მარტინოვი საგარეო წყებას 2003 წლიდან ხელმძღვანელობდა. მის შემსრულებლად 94 წლის ვლადიმერ მაკეი დასახელდა, რომელსაც მანამდე პრეზიდენტის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობა ეკავა. საგარეო წყებაში საკადრო ცვლილებას წინ უძღოდა დიპლომატიური ურთიერთობის დაძაბვა შვედეთთან. ივლისში შვედურმა PR კომპანიამ დემოკრატიის მხარდასაჭერად მინსკის სიახლოვეს პროგრამაციებით 800-მდე სათამაშო დათვი ჩამოყარა. ახალი საგარეო საქმეთა მინისტრის დანიშნვით ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსი ვერ შეიცვლება. ახალი მინისტრი ევროკავშირსა და შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის ნორმალიზაციას ვერ მოახდენს, რადგანაც იგი კვლავ რჩება ევროკავშირის სიაში, სადაც ბელორუსიელი მაღალჩინოსნები პერსონა ნონ გრატად არიან გამოცხადებულნი. პარაკობამა ოფიციალურ დამასკოს აფრთხილებს ქიმიური იარაღი არ გამოიყენოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ვაშინგტონი კონფლიქტში ჩარევას არ გამორიცხავს. ამ შესახებ შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თეთრ სახლში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. ობამას თქმით, ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში კონფლიქტი სირიის საზღვრებს გაცდება. ამდრომდე სირიაში სამხედრო ჩარევის ბრძანება არ გამიზია, მაგრამ ქიმიური იარაღის შესახებ კრიტიკული საკითხი, რაც თქვენ წამოჭერით, მხოლოდ სირიის შიდა საქმე არ არის, არამედ იგი ეხება რეგიონში ჩვენს მოკავშირეებს, მათ შორის ისრაელსაც. ვერ დაუშვებთ ქიმიური არსენალის უკონტროლებას. ასადის რეჟიმიც და კონფლიქტის მეორე მხარეს მკაფიოდ გავაფრთხილეთ, რომ თუ შევამჩნევთ ქიმიური იარაღის გადატანას ან გამოყენებას, ეს გახდება წითელი ხაზი, რასაც შესაძლოა კოლოსალური შედეგი მოჰყვეს. To the Assad regime. საფრანგეთის პრეზიდენტი სირიაში გაეროს საგანგებო წარმომადგენელს შეხვდა. ფრანსუა ოლანდმა და ლახტარ ბრაჰიმმა სირიაში შექმნილი სიტუაცია განიხილეს. ალჟირის ყოფილმა საგარეო საქმეთა მინისტრმა ბრაჰიმმა რამდენიმე დღის წინ კოფიანანი შეცვალა. 78 წლის დიპლომატი თავის დროზე ავღანეთსა და ერაყში წარმოადგენდა გაეროს. On listening mood et j'ai écouté monsieur le président avec beaucoup d'attention. La France est maintenant სადავო კონსულების საერთაშორისო სასამართლოში განხილვის შესახებ იაპონიის ინიციატივას სამხრეთ კორეა კვლავ უარით პასუხობს. ტოკიო ისტორიული სამართლიანობის აღდგენაზე საუბრობს და სეულს მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ორ ქვეყანას შორის დადებულ ხელშეკრულებას ახსენებს. სამხრეთ კორეის საგარეო საქმეთა მინისტრი იაპონიის წინადადებას უარით პასუხობს და კონსულებთან დაკავშირებით დისკუსიას არაპირებს. მინისტრი ტოკიოსგან დავის შეწყვეტა სითხოს და იაპონიას ტერიტორიის სეულის საკუთრებად აღიარებისაკენ მოუწოდებს. ური თონგბროსონ თოქტოგა ური ონთო. ჩვენი მთავრობის პოზიცია ნათელია. დოქტო ჩვენი ტერიტორიაა. არ ვაპირებთ ამ საკითხის გადახედვას და დავას საერთაშორისო სასამართლოში. თუ იაპონიას ორ მხრივი ურთიერთობების გაუმჯობესება სურს, მაშინ ბოდიში უნდა მოიხადოს. ილბონ ჯონგბუ ინსადრი დასანანია, როდესაც ვისმენთ იაპონიის მთავრობის არაგონიურულ მოთხოვნებს, მოუწოდებთ ტოკიოს შეწყვიტოს უსაფუძლო და უმიზეზო პრეტენზიები. თედანი იუგამსიროკე საერთაშორისო სასამართლოში სადაო კონსულების საკითხის გადაცემის არგუმენტად იაპონიის ხელისუფლებას 1965 წელს სეულსა და ტოკიოს შორის დადებული შეთანხმება მოჰყავს. ეთაქისმავა ექისტეკინიმო. ისტორიულად და საერთაშორისო სამართლის მიხედვით ტაკეშიმა იაპონიის ტერიტორიაა. 10 აგვისტოს კუნძულზე სამხრეთ კორეის პრემიერ-მინისტრის და კაბინეტის წევრების ჩასვლა მიუღებელია და ეწინააღმდეგება ჩვენს ინტერესებს. ეს ძალიან დასანანი შემთხვევაა. სამხრეთ კორეის გარდა იაპონიას ტერიტორიული პრეტენზიები აქვს კიდევ ორ სახელმწიფოსთან. სენკაკუს კუნძულზე, რომელსაც ჩინეთის საკუთარ ტერიტორიად მიიჩნევს, 150-მა იაპონელმა აქტივისტმა გასულ კვირას ეროვნული დროშა აღმართა. იაპონია კურილის კუნძულებს ედავება რუსეთის ფედერაციას. კუნძულების ოკუპაცია საბჭოთა კავშირმა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მოახდინა. იაპონიისა და სამხრეთ კორეის უთანხმოების პარალელურად დაძაბულობა სეულსა და ფხენიან შორისაც მატულობს. სამხრეთ კორეაში ანტიტერორისტული წვრთნები ჩრდილოეთ კორეამ გააპროტესტა. სწავლებაში ამერიკელი სამხედროებიც მონაწილეობდნენ.
Somalis ახალი პარლამენტი ყავს 211-მა დეპუტატმა საზეიმო ფიცი უკვე დადო. ქვეყანაში დასრულდა დროებითი მთავრობის ხანგრძლივი გარდამავალი პერიოდი. საზეიმო ღონისძიება დედაქალაქ მოგადიშუს საერთაშორისო აეროპორტში შედგა. მიღებული იყო უსაფრთხოების უპრეცედენტო ზომები. აეროპორტის შენობას ჯარი და პოლიცია ერთობლივად იცავდა. ცერემონიას ყველა პოლიტიკური ლიდერი, მათ შორის გარდამავალი მთავრობის პრეზიდენტი შარიფ შეიხ აჰმედი წესრებოდა. Ევროს კრიზისმა ლატვია დააფიქრა შეუერთდეს თუ არა საერთო ევროპულ ვალუტას. ქვეყნის ფინანსთა მინისტრის განცხადებით ევროსთან მიერთების საკითხს ახლო მომავალში ევროს გაცვლითი კურსი გადაწყვეტს. ლატვია ევროსთან მიერთებას 2014 წლიდან გეგმავს. Мексикаში ყოფითი და ორგანიზებული კრიმინალი ურთულეს პრობლემად რჩება. კატასტროფას აღწევს მსხვერპლის რაოდენობაც. მხოლოდ გასულ კვირას აკაპულკოს ტურისტულ ზონაში პოლიციამ 16 გარდაცვლილი მიიპოვა. მექსიკის პრეზიდენტის ფილიპე კალდერონის მიერ ნარკოკარტელების წინააღმდეგ ზომების გამკაცრებას ნარკომოვაჭრეებმა ძალადობის ახალი ტალღით უპასუხეს. 2006 წლიდან დანაშაულს 45,000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. Ძლიერი გვალვა ამერიკის შეერთებულ შტატებში მაღალი სიცხეების გამო მდინარე მისისიპის წყლის დონე მნიშვნელოვნად დაიწია. მხოლოდ გრინვილში 97 სატვირთო გემი გაჩერებულია და წყლის დონის მატებას ელოდება. რამდენიმე სატვირთო ნაპირზეა გამორიყული წყლის ტრანსპორტის მოძრაობის შეფერხებამ გადაზიდვების ფასების მკვეთრი მატება გამოიწვია. Უჩვეულოდ ცხელი ზაფხულია გერმანიაში, ჰაერის ტემპერატურა პლუს 33 გრადუს აღემატება. განსაკუთრებით ცხელა ბერლინში, საცურაო აუზებზე ხალხის რეკორდული რაოდენობა ფიქსირდება. ექიმები მოსახლეობას საკმარისი რაოდენობის სასმელი წყლის მიღებისკენ მოუწოდებენ. ცხელა საფრანგეთში, სამხრეთ რაიონებში ჰაერის ტემპერატურა 40 გრადუს მიაღწია. სიცხეს უჩივიან პარიზშიც, თუმცა დედაქალაქში დღეიდან ტემპერატურამ კლება დაიწყო. Buenos Aires-ში ტანგოს მსოფლიო ჩემპიონატი გრძელდება 2012 წლის ჩემპიონის ტიტულის მოსაპოვებლად ერთმანეთს მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩასული მოცეკვავე წყვილები ეჯიბრებიან. უკვე ცნობილია ნახევარფინალისტების ვინაობა, გამარჯვებული წყვილი კი 28 აგვისტოს გამოვლინდება. ტანგოს შეჯიბრებას არგენტინა უკვე მეათედ მასპინძლობს. საცეკვაო ნომრების გარდა ტანგოს მოყვარულებს ჩემპიონატის ფარგლებში უფასო ცეკვის გაკვეთილებზე დასწრება შეუძლიათ. Ese cuanto esto es bolo información ahorita que vamos a meter pues a hacer un video de la situación.